არამც თუ თავმჯდომარე არასდროს არ ყოფილვარ ამ პოლიტიკური ძალის წევრი. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი როდესაც უკვე ალბათ არაერთხელ დაისვა ეს კითხვა, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა დავფიქრდეთ რა რთულ პოლიტიკურ და მედია გარემოში ცხოვრობთ. რეალურად ჩვენ ვხედავთ ვითარებას, რომ ადამიანი მეორე ადამიანს ცუდს, კარგს, დანიშნულობა აქვს, რაღაცას აბრალებს, რაც შინაარსობრივად არის 0%, არის მარტივად ტყუილი, ატყუებს საქართველოს მოქალაქეებს, ატყუებს თავის ამომრჩევლებს, არათავის ამომრჩევლებს. გამომდინარე იქედან, რომ ეს არაერთმა მაღალი თანამდებობის პირმა გაიმეორა, რამდენადაც მე ვიცი, ატყუებენ საერთაშორისო თანამეგობრობას. აი ამ ვითარებაში მე კითხვა მიჩნდება, რატომ მისვავენ მე ჟურნალისტები კითხვას, რატომ მოიტყუენ, რატო იტყუებიან ეს ადამიანები? რატომ ამ ადამიანებს არავინ არ კითხავს, რატომ ამბობენ ისინი ტყუილს? ჩვენ სამწუხაროდ ყველა მივეჩვიოთ, რომ ტყუილი არის ნორმალური ცხოვრების წესი, რომ ერთ დღეს ჩამოლაგდებიან უმაღლესი თანამდებობის პირები, მათ შორის გაეროს ტრიბუნაზე და მსოფლიოს დაპირდებიან არჩევნებს პროპორციული სიით, მეორე დღეს ეს აღმოჩნდება ტყუილი. მეორე დღეს ჩამოდგებიან კიდე რაღაცა ტყუილს იტყვიან. ანუ ნახეთ რა ვითარებაში ვარ. ჩვენ ყველა მივეჩვიეთ იმას, რომ ეს ხალხი იტყვია. აბსოლუტურად ყველა მივეჩვიეთ. ხო დღეს ხო ეხლა მე ვფიქრობ მეოთხე დღეა თუ მესამე დღეა იმის მერე, რაც მათ ეს ტყუილი თქვეს. და ნახეთ, არავინ მათ პასუხი არ მოთხოვა ტყუილის გამო. არამედ კითხვა არის ჩემს მიმართ და არა ერთხელ, რომ რას ფიქრობ, რატომ მოიტყუენ ეს ადამიანები? მე უნდა ვცემდე პასუხს ამ კითხვაზე, რატო იტყუებიან ისინი? რატო ვართ მიჩვეულები, რომ მუდმივად პოლიტიკოსები ტელეეკრანებიდან გვატყუებენ და მათ ჩვენ მერე ამაზე პასუხს არ?